Ισχαρίδιος χαμινάνινα Τεχούρο χουαρτσιαλά η ανάνινα Σκύμι ζηρά τολίν βυρά τα νος αρσαλά η ανά Να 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 τα νος αρσαλά η ανά Σκύμι ζηρά μαχάρ η ανάνινα Αρσόκι μη σαρσαλ η ανάνινα Μουτιο τολέψου παππούα κισερ μου κατά χάλι ανά Κισερ μου κατά χάλι ανά Τες μας κάνει τα πήρε βανάνινα Τουράρε το μαρτάλι ανάνινα Τουράρε τα χωρέ πασέν βαϊσίρου τα σπαρτάλι ανά Νανινα νανα βαϊσίρου τα σπαρτάλι ανάνινα Νανινα Ფასო რადიო შენლებო ამ შესანიშნავი სიმღერის მოსმენის შემდეგ თქვენ ალბათ ბუნებრივია მიხვდით რომ ჩვენ აი ამ მიმართულებით ვქნება დღევანდელი გადაცემა. ჩვენი საგანძურის დღევანდელი გადაცემა ეძღვნება იმ ქართველი პოეტის ხსოვნას რომლის ერთი ლექსი ყველა ქართულმა ზეპირათიცის და ბავშვების უმეტესობა ამ ლექსით იდგამს ენას. ეს ქართველი პოეტი და საზოგადო მოღვაწე გახლდათ დუტუ მეგრელი რომლის ნამდვილი სახელი და გვარია დიმიტრი ხოშტარია. რომელიც დაიბადა 1867 წელს 26 ოქტომბერს აბაშის რაიონის სოფელ სუჯუნაში
და მთელი ბიოგრაფია, თუ დაგვჭა დრო ამ ბიოგრაფიას ვიტყვით, მაგრამ დღეს საინტერესო იქნება ჩვენი გადაცემა იმით, რომ შესანიშნავი სტუმრები გვყავს დღეს სტუდიაში. წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს: პოეტები ბატონი ელგუჯა მარღია და ბატონი ერეკლე საღლიანი და პროფესორი ბატონი დარიელ პუტკარაძე. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა, რომ მოგზანდით სტუდიაში. დღეს ჭეშმარიტად შესანიშნავი თემა, დუდუ მეგრელის თემა, იმიტომ რომ მე პატარა ქართველი ვარ, მე მგონი არ არსებობს საქართველოში ვინმე გნებავს დიდი, გნებავს ბავშვი, რომელმაც ზეპირად არ იცოდეს ეს ლექსი და შეიძლება ითქვას, რომ აი ეს არის, მე მგონი, თვით შეგნება აქედან იწყება პატარა ბავშვის და ძალიან დიდი გავლენა მოახდინა მან. არა მარტო ამ ლექსმა, მისმა თქვათ მოთხრობებმაც და სხვა ლექსებმაც, მაგრამ ეს მაინც არის გამორჩეული ჩვენთვის. ბატონო ელგუჯა, თქვენი იდეა იყო, რომ გავგეხსენებინა დუტუ მეგრელი და ამიტომ პირველი სიტყვა თქვენ გეკუთვნით უდავოდ და ვთქვათ ის იდეები, რაც თქვენ გაგაჩნიათ დუტუ მეგრელის მიმართ. ბატონო, დიდი მადლობა ჩვენი მოწვევისთვის. მე ვიტყოდი, რომ როცა დაიწერა ეს ლექსი 1901 წელს, იქიდან მოყოლებული ქართველი ხალხი, ქართველი ერი ყოველთვის იხსენებს დუტუ მეგრელს, რადგან ამ ლექსის, ასე ვთქვათ, 1902 წელს გამოქვეყნდა ეს იაკობ გოგებაშვილმა, იმ თავითვე ბუნების კარსა და დედაენაში გამოექვეყნა ერთობლივად ქინა-ქინასთან ერთად და იქიდან მოყოლებული, ესე იგი, საქართველოში დუტუ მეგრელს გახსენება არ უნდა, არამედ ჩვენ, ესე იგი, ვიზრდებოდით, არაერთი თაობა გაიზარდა ამ ლექსზე და აქედან გამომდინარე ჩვენი დღევანდელი შეხვედრა მის გახსენებასთან ერთად ეძღვნება იმ ფაქტს, რომ ჩვენ, ესე იგი, 2011 წელს წლიდან აგ ბატონ ტარიელი აქ ბრძანდება ფუტკარაძე და ესე იგი 2005 წლის ჩანაწერში აქვს, რომელიც გამოაქვეყნა გამომცემლობა ინტელექტმა, სამი წიდან იწყება ოთარ ჭილაძის შესანიშნავი ჩანაწერების წიგნი, აი იქ არის 2005 წლის ჩანაწერი, სადაც გაკურით წერს ჩვენი ცნობილი კლასიკოსი ბატონი ოთარ ჭილაძე, რომ მე რომ ქალაქის მერი ვიყო, დუტუ მეგრელს საუკეთესო თბილისში, საუკეთესო ადგილზე ძეგლს დაუდგამდიო. აი ეს არის ზუსტად აქედან წამოვიდა, დაგვებადა იდეა, რომ ესე იგი თბილისში არა აქ არ არის საუბარი უზარმაზარ ძეგლზე, არამედ არის ბიუსტი იქნება თუ სხვა სახის, ასე ვთქვათ, ამაზე უკვე ცალკე შეიძლება საუბარი, დიახ, რომ პატივი მივაგოთ ამ დიდ მამულიშვილს, აქ ახლა აგერ ბატონი ერეკლე და ბატონი ტარიელი საუბრებენ უკეთ თუ რა მნიშვნელობა ჰქონდა ამ ლექსს, მაგრამ აქვე მინდა ვთქვა, რომ 2011 წელს მე ბატონ ტარიელს, მაშინ ცხონებული ჩვენი რეზო ჭეიშვილი 78 წლის იუბილე ქვიშხეთში იყო და მაშინ უთხარი ბატონ ტარიელ ფუტკარაძეს, რომ ბატონ ტარიელ მეთქი და მაშინათვე გადარეკა ბატონ ტარიელმა, თუ არ ვცდები, ბატონ გიორგი გვარს ვერ ვიხსენებ, რომელიც საპატრიარქოს თანამშრომელი იყო ბატონ ტარიელი. ანდრიაძესთან, ხო, უკაცრავად. მოდიში, მადლობ ბატონ ერეკლე. და მაშინათვე მოხდა და მაშინ იყო, რომ კონფერენცია ბატონ ტარიელისა და ჩვენი, ასე ვთქვათ, ძალისხმევით ჩატარდა საპატრიარქოს ქართულ უნივერსიტეტში. იქ ესწრებოდნენ მაშინ, ესე იგი, ამ კონფერენციას ხელმძღვანელობდა ბატონ ტარიელი, ჩვენც ვიყავით წარმომადგენელი საზოგადოებასთან ურთიერთობის სააგენტო პროფილის სახელით. იქ იყვნენ აგრეთვე ბატონი სერგო ვარდოსანიძე, უძღვებოდა ამ, ასე ვთქვათ, ღონისძიებას. იყო ჩემო ბატონო, მონაწილეობდა ნოდარ ჯალაღონია, ნოდარ გრიგალაშვილი, ამირან მართელი და სხვებიც, რამ წერლები აქ მაქვს, მე მიმართვა მაშინდელი, რომელსაც ხელს აწერს დღევანდელი ჩვენი საკრებულოს თავმჯდომარე პატონი გიორგი ალიბეგაშვილი, რომ ესე იგი ძეგლი დადგმოდა და ეს იდეა, რომელიც არის და მათ შორის გიორგი ალიბეგაშვილი აქ ხელს აწერს. კი, ბატონი სერგო ვარდოსანიძე, პროფესორი გიორგი ალიბეგაშვილი, ბატონი ტარიელ ფუტკარაძე, ცხონებული ნოდარ გრიგალაშვილი, პროფესორი რევაზ შეროზია, სურაფთორია მწერალი, პოეტი ნოდარ ჯალაღონია, პროფესორი ამირან გომართელი, პროფესორი ნომადი ბართაია, ეს ის ხალხია, რომლებიც ამ მიმართვის ტექსტს მაშინ 2011 წელს ხელს აწერენ და მე პატარა გამოკვლევასავი ჩავატარე, ასე ვთქვათ, და მთელი საქართველოს უმრავლესობა ამ იდეას მხარს უჭერს და აქვე მინდა ბოდიშის მოხდით შეგახსენოთ, რომ ზუსტად ამ ჩვენი, ასე ვთქვათ, გარკვეული მოქმედების შემდეგ ჭყონდიდელი მიტროპოლიტი მეუფე პეტრე გამოეხმაურა ამ, ასე ვთქვათ, იდეას მაშინათვე და სუჯუნაში, ესე იგი 2013 წლის გიორგობა დღეს მოაწყო შესანიშნავი ღონისძიება
წელსაც იყო სხვადასხვის მიწეული ვიყავით, მაგრამ ვერ მომახერხეთ ჩასვლა და იქ შესანიშნავი შეხვედრა იყო, რომელიც დუტუ მეგრელის ცხოვრება მოღვაწეობას ეხებოდა. ახლა დანარჩენს უკვე მე რომ არ გამიგზელდე სიტყვა გადავცემ. ესე იგი, საინტერესო არის, არსებობს საერთოდ დუტუ მეგრელის ძეგლი ამბიუსის. დუტუ მეგრელის პატარა ქუჩა არსებობს აულაბარში და ძეგლი, არანაირი, მე მგონი არც ბარელიეფი არ არსებობს, მსგავსი რამე არაფერი არ არსებობს და თან ერთი რაღაცა მინდა დავამატო მოკლედ. ეს ის პერიოდი 1901 წელი არის ურთულესი პერიოდი საქართველოს ისტორიაში და ეს სხვადასხვა არაერთ საინტერესო ნაშრომებში არის, მაგრამ არაჩვეულებრივ ნაშრომი აქვს ცხონებულ ნოდარ გრიგალაშვილს თანამდებო სული ილია ჭავჭავაძის ორტომეული, სადაც დეტალურად არის წლების მიხედვით და იქ რომ ჩავიხედოთ, თქვა თუნდაც ნოდარი წიგნი საკმარისი არის იმისთვის, რომ წარმოვიდგინოთ ის ეპოქა, როცა უწევთ დაწერა. ეს არის გმირობა, ეს არის სამოქალაქო თავდადება, რაც იმ დროს ჩაიდინა მამულიშვილმა. ძალიან აი სმენელია უკვე არ დაგვიწყია და უკვე სმენელი შემოვიდა. გისმენთ ეთერში ხართ? გამარჯობათ ბატონო, ბატონო ვანო, ლეილა კიტოშვილი სახთხუციშვილი გაწუხებთ. მე მინდა გითხრათ უღრმესი მადლობა ამ არაჩვეულებრივი მეგრული სიმღერების პოპურისთვის, ეს ერთი, და მეორე დუტუ მეგრელის ასე ვთქვათ გახსენებისათვის. მე ვფიქრობ, რომ მისი ლექსი ეს არის როგორც ქართველებისათვის რაღაცა ის საფიცარი, აი ფიცივით როიმე იტყვი ლექს, აი ასეთი ტიპის ლექსია და რა თქმა უნდა მას აუცილებლად უნდა კონდეს ძეგლი ან ბიუსტი. და მე ვიტყოდი და დაუმატებდი, რომ ასევე დიმიტრი ყიფიანს და დუტუ მეგრელს ორივეს უნდა კონდეს ძალიან ცენტრალურ ადგილას თბილისში ძეგლი აუცილებლად, იმიტომ რომ ორივე საფიცარია ქართველებისთვის. დიდი მადლობა ამ გადაცემისთვის. დიდი სალამები თქვენ სტუმრებს. დიდი მადლობა თქვენ. აი ბატონო ერეკლე, თქვენი დამოკიდებულება დუტუ მეგრელის პიროვნებისა და შემოქმედებისადმი როგორია? Ну ახლა ჩემი დამოკიდებულება ნამდვილად ამ შემთხვევაში არ იქნება სრული, იმიტომ რომ ეს იქნება მხოლოდ ერთი ქართველი კაცის დამოკიდებულება დიდი კაცისადმი. დავიწყებ იმით, რომ რა მნიშვნელობა სვანებისთვის აქვს შალიანის ხაცს, კვირიკეშია დასვენებული ეს დიდი სიწმინდე და როიფიცებს სვანი, ასე იფიცებს შალიანის ხატის ნაბანს დაულევო. ანუ რას ნიშნავს? იქ არ შეიძლება მან ფიცი გატეხოს. აი ასეთივე მნიშვნელობა აქვს მეგრელებისთვის სუჯუნის ხატს. ეს არის უნიკალური ხატი, სასწაულ მოქმედი ხატი და წარმოვიდგინოთ ახლა რა გარემოში იყო გაზრდილი დუტუ მეგრელი. ამიტომ არ არის ეს გასაკვირი. მე უფრო მეტსაც ვიტყოდი, აი ეს ლექსი, რომელიც დუტუ მეგრელის პირით გაცხადდა, ეს საუკუნების მანძილზე მიიკვლევდა გზას ქართველი კაცის გულში, ქართველი კაცის სულში. ცდილობდა თავისი სივრცე ეპოვა, თავისი დასამკვიდრებელი ეპოვა და ერთშვენიერ დღეს დუტუ მეგრელში პოვა მან დამკვიდრება. ანუ რით არის ეს ლექსი უნიკალური? ამ ლექსის ავტორი შეხო ქართველი კაცის უფაქიზე სიმს, პირდაპირ ქართულ სულს წდა ხელით. ახლა ბევრმა კუთხეები არის გამოტოვებულიო. ხალხო, იმ დროს საქართველოს ერთიანობა რო გაცხადებულიყო, ამ კაცმა იყო ის კუთხეები, სადაც ქართველები უფრო მრავალრიცხოვანი არიან. თორე მან ძალიან კარგად იცოდა, რომ ამ ქართულ კახეთის, იმერეთის, გურიასა და სამეგრელოს გარდა არსებობდა დიდებული კუთხეები საქართველოსი. მაგრამ როცა ის ამათ ასახელებს, უნდა მიუხვდეთ, რომ ყველა კუთხე არის ნაგულისხმევი. სხვადასხვის ჩემოტარიელ და ელგუჯა შეიშემოგეულე, მე ქართველთა ერთიანობის უფრო უნიკალური ნიმუში ვიდრე დუტუ მეგრელის ლექსია იმ წარწერის მერე მე-11 საუკუნის ბუხერის თავარანგელოზის ეკლესიის ხატზე რო გააკეთა უცნობმა სვანმა ოსტატმა, უფალო ადიდენ ერთობილი ბაგრატოვანი, ერთობილი საქართველო და ერთობილი ხევისვანეთისა, მე არ მეგულება. ამიტომ რა საკვირველია, უნდა დაიდგას დუტუ მეგრელის ძეგლი. თუ ბიუსტი დაიდგმება, ჩემი აზრით, პიედესტალზე აუცილებლად უნდა იყოს ამოჭრილი ეგ ლექსი.
მიაქცია და მიაქციათ ყურადღება ხალხო როგორ იწებს ლექს მე პატარა ქართველი ვარ კავკასიის თების შვილი ანუ იცის ამ ლექსის ავტორმა რომ კავკასიის მიღმა დარჩენილი საქართველო ვეღარ იარსებებს და სულს ვეღარ მოითქვამს ის მარტო საქართველო კი არ არის კავკასიის ერთიანობის ხერხემალია აი გიცის თუ მეგრელმა ამიტომ მოდი ამ ლექს მხოლოდ და მხოლოდ ქართული მნიშვნელობით ნუღარ შემოუსაზღვრავთ მისი მნიშვნელობა გაცილებით უფრო დიდია ზოგად კავკასიური ფენომენი ეს ლექსი და აქედან მომდინარე ზოგად საკაცობრიოც როგორც რა ბატონო ერეკლე მსმენელია ხაზზე შემოუშვათ და განვაგდოთ გისმენთ ეთერში ხართ გისმენთ გაიტიშა ხო გაიტიშა ბანდარიერ აი ყველა როგორც პედაგოგი და მასწავლებელი როგორ აფასებთ აი დუდუ მეგრელის ნაწარმოების მნიშვნელობას ქართული ბავშვის ცნობიერების ჩამოყალიბებაში და ალბათ ისიც უნდა გავითვალისწინოთ რა პერიოდში რა ეპოქაში უწევდა დუდუ მეგრელს ცხოვრება ალბათ ეს არის მნიშვნელოვანი და აი სწორედ იმ პერიოდში მცხოვრები კაცი რო აი ესეთ მობილური თერგავს გიზმენთ ეთერში ხართ ურიდან ჯემალდო ვორდინზე მოგესალმებით ბატონო მოგესალმებით მოგესალმებით ერთად აღზიანებულია გადაცემა უფრო ადრე უნდა ჩატარდეს ასეთი გადაცემები თუ მეგრელი დიდი პატრიოტი იყო და ის ლექსი რასაკვირველია ყველა ქართველის გულზეა დაწერილი და ბაკი არა ხშირად ეთერში ვაუნდა ისე გავიმეორებ ქართულ ენას რო ასწავლე სკოლაში სვანური ენის საფუძვლები და ზანური მეგრული ლაზურის ენის საფუძვლები უნდა ვასწავლოთ ბავშვებს იმიტომ რომ ეს ქართველური ენებია და ქართველმა საყველფუროდ მაინც უნდა იცოდეს ლაზური მეგრული და სვანური იმიტომ რომ ძირფასია და საუკეთესო და ვერც ერთი კუთხის ბიჭი გოგო სიყვარ რუსე ვერ აუხსნის როგორც მეგრელი ბიჭი ცირავს და ვერც ერთი კუთხის დედა ისე ვერ მოეფერება შვილს როგორც მეგრელი დედა შვილს მოეფერება იმდენი საალესო სიტყვებია მეგრულში ასევია სვანურში სვანურია ძვირფასიენა იმიტომ დედის გინება სვანურიანაში არ არის ქართველებში ქართული დედის გინება არის ეს თათარ მონღოლებმა შემოიტანეს როგორც ჩვენი სკუდმა შემოიტანა ბირკა იქედან და გავრცელა ეს რაღაცა სარეველები და აი ამიტომ ქართულ ენას ქართველობას გაფრთხილება და დიდი სიყვარული ჭირდება და ეს გადაცემა დროულია და ერეკლეს სახლიანს ხოჭალადე ხოჭამარ ხოჭალადე ჩემოჯემალ ჩემალდობურჩიგიცია გურიიდან გვესალმება გურიი მოგემოვნებით სალმებით ბატონო ეცოცხლეთ ჩემი დაგული თქვენთან ვარ კარგად დიდი მადლობა დიდი მადლობა კარგად კარგად დიდი მადლობა მე თქვენს კითხვას უპასუხებ ბატონო. აი, გვეხმიანება ბატონი პაატაქურდოვანიძე. აბაშიდან და შევეხმიანოთ ჩვენს. მოგესალმებით ბატონო პაატა. მოგესალმებით. მეც მოგესალმებით თქვენს, მოგესალმები ქართულს მენელებს. ეცოცხლეთ. აი, ჩვენი თემა ისეთი ამაღელვებელი აღმოჩნდა, რომ სამეგრელოდანაც შეგვეხმიანეთ. თქვენ როგორი აზრის ხართ იმასთან დაკავშირებით, აი, რაც ბატონმა ელგუჯამ წამოწია კიდევ ერთხელ რომ დუტუ მეგრელის ძეგლი არის თუ არა აუცილებელი საქართველოში დაიდგას და თბილისში მითუმეტეს მე არ ამგონია ბატონებო საქართველოში იყოს ადამიანი რომელსაც მე პატარა ქართველი ვარ არ სმენოდეს გულში არ ქონდეს ჩაძერილი და არ სიამოვნებდეს მისი მრავალჯერ მოსმენა და მრავალჯერ გადაკითხვა ეს ლექსი არის ის ფანტომი რომელმაც ქართველ ერს მალამოდ ძალბუნად დაეთინა ქართველი ერის გასაჭირსა და ქართველი ერის ყველა ტკივილს მაშინ როდესაც მოიხსენებათ საქართველოს არსებობაც არ იყო არსად როგორც სახელმწიფოზე დაფიქსირებული და ორ გუბერნია თბილისის და ქუთაისის მოიხსენიებოდით აი აბაშელმა კაცმა დიმიტრი ხოშტარიამ ბატონმა დუდუ მეგრელმა აი ალბათ რაღაცნაირად მე ვფიქრობ ეს არის ზენა არის შეგონება იყო რომ აი ესეთი ფანტასტიური ლექსი რომელმაც ამდენ წლებს გაძლოდა მე ვფიქრობ რომ სანამ ქართველი ერი იარსებებს ეს ლექსი იარსებს ფანტასტიური იდეა და ძალიან ორიგინალური იდეა იყო როდესაც თვით ამ ლექსის დიდმა მაესტრომ დიდმა ჩვენმა უზარმაზარმა მწერალმა რომ
ნოტარ ჭილაძემ როდესაც თქვა რომ მე ჩემი ნება რო იყოს ამ ძექს ამ ლექს დაუდგამდი ძექსო და შემდეგ ბატონმა უგუჯამ მე არაერთხელ გააზღერა და მათ შორის აბაშაშის რამ რამოდენიმე წლის წინ მისი მაღალყოლადი სამუდამოესობა ბატონი მე უფრო ჩვენი პეტრე კონდიდელი ესრებოდა მაშინ და ეს გიორგობას მოხდა პრეზენტაცია აი ამ ფილმის რომელიც ბატონ ეგრავსა და ამ ლექს ეძღვნებოდა და მაშინ გამოითქვა ძალიან დიდი სურვილი რომ აბაშაში აუცილებლად დადგმულიყო ამ ძეგლისა ყველა შეეხება თვითონ ბატონ ბატონ ეგრავს აკანა ორი აზი არსებობს იმისა რომ ეს ნამდვილად ეკუთვნის ნამდვილად ეკუთვნის მას არა მარტო იმიტომ რომ ქართველი მკითხველი კარგად ქართულ მკითხველს მთლიანად მთლიანობაში არა აქვს გათავისებული კიდე მთელი შემოქმედება ბატონ ეგრევე ის არა მარტო ერთი ლექსის ავტორია არამედ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწარმოებების ავტორია ბატონო დიდი მადლობა ძალზე საინტერესო პროზა დიდი მადლობა ბატონო პატა კიდევ ერთი მსმენელია შემოუშვათ ბატონი ლაშა გვასალია გვეხმიანება მოგესალმებით ბატონ ლაშა მოგესალმებით ცეფასო მეგობრებო მოესალმები ჩვენს ფენელებს ჩვენს ფენელებს დიდი მადლობა მინდა უგმეს მადლობა მოგახსენოთ ასეთი კაცი გადაგზნისი და ასე მიიწებული ადამიანების გამოწერისთვის ეს მართლაც ეროვნული საქმეა მართლაც უდიდესი საქმეა იმდენად რამდენადაც თუ მეგრელი არ გახლავთ იგი პიროვნება ის მართლაც ღირსეული ქართველი იყო ადამიანი რომელმაც თავისი ნათელი კვალი დატოვა და ასეთი ადამიანების წინ გამოწევა ისევ ჩვენი მომავალი თაობებისთვის გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი და კეთილი სამხედრო არ შეიძლება როდესაც თუ მეგრელზე საუბრობ აღვახსენდეს მისი საოცარი ლექსი სამშობლო მისი საოცარი ლექსი პატარა ქართველი მისი მართლა ძალიან კარგი მოთხრობა კინაკინა და ისეთი რაღაცები რომ ეს ადამიანი გახლავთ მართლა გახსნათ იმოდენა ქართველი რომ სწორედ მისი იდენტური სიცფელე უნდა გადაედო ჩვენ მომავალ თაობებს და აი ამ ლექსებზე, აი ამ გზნობაზე, აი ამ სიყვარულზე უნდა გაიზარდო მომავალი ღვთივნათელი კავკასიელები, მომავალი გუდე ქართველები და დარწმუნებული ვარ რომ მართლაც სწორედ ამიტომ არის ეს გადაცემას გაგეთებული, ამას მისმენს გადაცემას და მე უდიდეს მადლობას ვცირავ. დიდი მადლობა თქვენ. სამეგობრებო, მზად ვარ რომ ვიქანამშრომლო აღმართლებით მე ჩვენ უდიდეს პატივით თქვენ მართლაც საოცარი ადამიანი ხართ. და დარწმუნებული ვარ რომ ამ ღვთივნათელ საქმესაც ბოლომდე მიიყვანთ. საქმეს ანუ ამ საოცარი ადამიანების წინ წამოწევას და მათთვის მართლაც ღირსეული ადგილის მიჩენას. დიდი მადლობა. და გიხდით თუ თავის უდიდეს მადლობა. იცოცხლეთ. დიდი მადლობა თქვენ. აი ბატონო ყატები. ბატონო, პირველ რიგში რა თქმა უნდა მოგესალმებით ყველას. ძალიან სასემონო როს აქტიური დისკუსია უკვე. მე ვფიქრობ რომ არსებითია ჩვენ კარგად გავიაზროთ და დღესაც კიდევ ამის გააზრება ალბათ რა ეპოქაში დაიწერა ეს ლექსი. მოგესალმება თქვენ ამ პერიოდში ძალიან დიდი ბრძოლა გაჩაღებული საქართველოს წინააღმდეგ, ქართველთა ერთიანობის წინააღმდეგ და ამ პერიოდში აქტიურობს კირილე იანოვსკი, ვოსტორგოვი და მათი მიზანი იყო რომ ქართველები წარმოედგინათ დანაწევრებულად, რომ მეგრელი სხვა არის, გურული სხვა არის, კახელი სხვა არის, ქართლელი სხვა არის და ასე შემდეგ და ამას შეეწინააღმდეგა ჯერ კიდევ ილია ჭავჭავაძე 70-იან წლებში, 80-იან წლებში ეს კამათი ხელახლა განახლდა და უპასუხეს დიმიტრი ყიფიანმა, ილია ჭავჭავაძემ, გოგებაშვილმა და 1900-იან წლებში ისევ განახლდა ეს თემა ვოსტორგოვის აქტივობით და ამას შეეწინააღმდეგა იმ პერიოდში სწორედ ამბროსი ხელაია, ანუ ქართული ინტელიგენცია ზოგადად სამეგრელოს სამღვდელოება, ანუ რეალურად მოსახლეობამ სამეგრელოში არ მიიღო მეგრულად თარგმნილი საეკლესიო წიგნები. აი ამ პერიოდში იწერება ეს ლექსი. ფაქტობრივად ამ ლექსით დაუსვა წერტილი დუტუ მეგრელმა სამეგრელოს სახელით ქართველთა დანაწერების მოსურნეთ. ამიტომ მან ძალიან ნათლად თქვა რომ მე პატარა ქართველი ვარ, კავკასიების შვილი და ეს კუთხეები ჩამოთვალა. კუთხებსაც შეეხება ბატონმა ერეკლემ კარგად წამოწია ეს თემა.
მე კარგად შევისწავლე აკაკი წერეთლის გოგბაშვილის ამ პერიოდის თუ პრადენდელ პერიოდის ლექსერილები და იქ არ ჯერ 2-3-4 კუთხე ჩნდება, მე სხვა კუთხები ემატება აკაკის შემოქმედებაში, ანუ თვითონ იცოდა ყველა ეს კუთხე, იმიტომ რომ იმ პერიოდში აკაკი ძალიან ბევრი დასახელებს ყველა კუთხეს ლაზერსაც კი პაპირად კავკასიის თემი მოიცავდა, რასაც მოიცავდა ყველა პერიოდი. მე აი ამ ფონზე მინდა ვთქვა, რომ საერთოდ ძეგლის დადგმა არის ორიენტირის წარმოჩენა. ჩვენ გვიდგამდნენ ძეგლის პეტრე ბაგრატიონისას და სხვა ადამიანებისას, აღარ მაგსაბა როჯონიკზეებზე და აი ეს ძეგლი რო განახლდა ხოლეს იდეა და ბატონი ელგუჟარი ამის ინიციატორი, მე ვფიქრობ რომ დიდი შეცდომა იყო თავის დროზე, რომ დაიდგა ქუჯის ძეგლი და ფანავის ძეგლი სალსალკე. უნდა იყოს ერთად ქუჯი და ფანავი თბილისში, დედაქალაქში და ეს დიდი შეცდომა უნდა გასწორებულიყო, უნდა გასწორდეს. გარკვეული კომპენსაცია შეიძლება იყოს დუტუ მეგრელის ძეგლის დადგმა, ვინაიდან ეს არის ერთიანობის სიმბოლო და ამ ერთიანობას ასევე დღესაც ემუქრება საფრთხეებიდან უამრავი გრანტები შემოდის, რომ დაგვანაწევრონ ენობრივ ეთნიკურად ქართველები და უამრავი მასალა მე მაქვს ამისილეს ბერმაიცის ჩემი გამოქვეყნებულია ეს მასალა. მე აქვე მინდა ვთქვა, რომ შემთხვევითი არ ჩანს, რომ თანამედროვე პერიოდში შეიქმნა დუტუ მეგრელის ლექსის ვარიანტი და მე ეს ამ ვარიანტის გაგძელება, ამ ვარიანტის წარმოჩენა მინდა დღეს ჩვენი ამ ეს ძალიან კარგი ლექსია სხვადასხვა მომწონს ეს ვარიანტის და მე მარტო მეუბნა თავიდან რომ ხوار დაწერა დუტუ მეგრელმა რაღაც ვარიანტი თქო, მაგრამ არ ამგონია ეს ამიტომ ახალი ვარიანტია და ეს ვარიანტი ასე გრძელდება. ქართკახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო, რაჭა, ლეჩხუმ, ჯავახეთი და მესხეთი სასახელო, ხევი, თუშფშავ, ხევსურეთი, სვანეთი და აფხაზეთი, ძველი ტაო, იმერხევი, საივილო და ლაზეთი, მთიულეთი, საარაკო და აჭარის ზღვადამდელო, ყველა ჩემი სამშობლოა, საყვარელი საქართველო. ანუ ეს ვიღაც ამის ვარიანტი გააკეთა და ეს დუტმეგლის ისე მიეწერა. ანუ კიდე ვარიანტია იდეა. ამ ჩვენი ერთიანობისა, რა თქმა უნდა, ეს მუდმივი იდეა, ეს ჩვენი სასოციო გზა, მაგრამ დანაწევრების მოსულნეების დღეს აქტიურნები არიან და აი ამ აქტიურობის საწინააღმდეგოდ არის ამ ძეგლის იდეა წარმოწული წინა პლანზე და ამ ლექსის ვარიანტის ამიტომ გაჩნდა. დიახ. ნამდვილად. დიახ, დიახ. ხო, ახლა ბატონებო, აქ კიდე ჩემი აზრით რა არის უმთავრესი? დუტუ მეგრელის აი ამ ძეგლის დადგმით რას საკვირველია ბატონო ტარიელ, ამ იდეასაც წამოუწევთ ჩვენ და წინ და მერე მეორე აი ამ ადამიანებსაც მივაგებ ჯეროვან პატივს. რამოდენიმე წლის წინ გვახსოვს ჩვენ როგორი დიდი ბრძოლა იყო გაჩაღებული კონდრატე თათარაშვილის სახლ-მუზეუმის გადარჩენისთვის. გახსოვთ ეს თქვენ ყველას და აი ამ პრობლემის წინაშე აღარ დავდგებით მერე ჩვენ. ამიტომ მე მიმაჩნია თქვენთან ერთად რასაკვირველია, რომ დუტუ მეგრელის ძეგლი რაც შეიძლება აი ამ სწრაფ ბათაში უნდა და აი ბატონო ერეკლე, თქვენი ნათქვამიც მინდა მოვიხო და აი ბატონო ტარიელმა ხაზი გაუსვა მას, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ თუ ქართულ კაც ორიენტირი ვიცით როგორ ჩარეცხეს და როგორ წაშალეს, საერთოდ თუ ორიენტირები არ ეკნა ქართველობას, მაშინ ძალიან ძნელია ქართველობის გადარჩენა ზოგადად და დუტუ მეგრელზე კარგი მაგალითი და ორიენტირი რა არის. კიდევ ერთი მსმენელია, შემოუშვათ და განვაგრძოთ. გისმენთ ეთერში ხართ? გამარჯობა ბატონო ივანე. მოგესალმებით. თქვენ ძალიან საინტერესოა დუტუ მეგრელი, მართლაც სამაყო და მართლაც თქვენმა მსმენელებმა რაც აღნიშნეს, ყველა მისაღები და აუცილებელი და დროულიც არის. დუტუ მეგრელის მე ერთ რაღაცას დაუმატებდი. მე პატარა ქართველი ვარ, კავკასიის მთების შვილი და განცხრომით სხვა განყოფნა მირჩევნია ქსიგდილიო ქართლ-კახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო, ყველა ჩვენი სამშობლოა საყვარელი საქართველოა, მაგრამ მე კიდე დაუმატებდი მაგას მომიტევოს მისმა ნათელმა სულმა, ქართლ-კახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო, რაჭა, ლეჩხუმ, ჯავახეთი და მესხეთი სასახელო, ხევი, თუშ, ფშავ, ხევსურეთი, სვანეთი და აფხაზეთი, ძველი ტაო, იმერხევი, საინგილო და ლაზეთი, ყველა ჩვენი სამშობლოა საყვარელი საქართველო. თიულეთი გამოტევა, თიულეთი საარაკო და აჭარის ზღვადამდელო. თიულეთი საარაკო და აჭარის ზღვადამდელო. აჭარა გომიტოთ. საყვარელი საქართველო და სულ 21-ია, ეს და 21 უნდა იყოს. დიდი მადლობა. დაგური დეპუტატი ჩვენთან პარლამენტში და 50 21 და 25 იყოს 1 და 25 50 მეტი საჭირო არ არის
ჩვენ პარლამენტში და საკმარისად ამცენ პატარა ამ ჩვენ ლამაზ ქვეყანაში დუტუ მიგრელი ნამდვილად ხელს მოაწერდა ასეთ პარლამენტში. დიდი მადლობა. ეს ახალი ვერსია, რაც აქ ბატონმა ტარიელმა წარმოადგინა. თავისთავად საინტერესოა, ბატონო ვანო, ბუნებრივია და არსებობის უფლება აქვს. მოდი, ბატონი გუჯა, ბატონი გიზო თავაძე ვიკავშირდება ქუთაისიდან. და მივესალმოთ, მოგესალმებით ბატონო გიზო. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ჩაგვერთეთ და ჩვენთან ახართ დღეს. ამარჯობა. ყველა кай საქმესთანავა რაც კი შეიძლება იყოს საქართველოში. დუტუ მეგრელთან დაკავშირებით თქვენი დამოკიდებულება როგორია? დაუცდათ კარგი და პოზიტიური, იმიტომ რომ კაცმა იმ პატარა ლექსით, იმ საანთოლოგიო ლექსით წელ ქვეყანას აუცხა, რომ ჩვენ კავკასიის შვილები ვართ და ჩვენი სამშობლო საქართველო არის თავისი კუთხეებით. ამიტომ რა ვიცი, ბავშვებიდან მოყოლებული დღემდე ძალიან ხშირად ვიდეორებ, მანქანის საჭესთანაც კი, როცა მივდივარ ჩემს ვიღილებ ხოლმე, რომ მე პატარა კაცელი ვარ. ამიტომ ძალიან დიდი საქმეა ის, რომ დუტუ მეგრელთან დაკავშირებით კარგი პოზიცია გაქვს და კარგ საქმეს ეპირებით და მეც თქვენთანა ვარ და თუ კი სხვა მხრივად შემეძლება, რომ თქვენ გვერდით დავდგე, მზათა ვარ, იმიტომ რომ სხვათა შორის თემაზე ვსაუბრობდით. დიახ, დუტუ მეგრელის ძეგლი იყოს თუ არა საქართველოში და უნდა იყოს აუცილებლად, მე მაშინ თქვი, გამოთქვი ჩემი სურვილი, რომ ერთი დიდებული ქუთაისელი მოქალაქე, რომელმაც ეფტილე თაყაიშვილი, ძიპოლიტე ხუჩიანს და ბევრის ვასილ აბაშუკელის ძეგლები დადგა ქუთაისში, უსასყიდლოდ საავტორო რასაც ქვია, ძერწვა რასაც ქვია და ქალდაკება რასაც უსასყიდლოდ გააკეთებს ამ დიდებული კაცის ძეგს, დუტუ მეგრელის ძეგს, ბიუსტს უფროსერად და სხვა უკვე იმ ადამიანების ვატელზე იქნება დამოკიდებული, რომლებიც გამოყოფენ ადგილს, რომლებიც გადაჭვიტავენ თუსად. მე თუ მკითხავ, როგორაც ოთარ ჭილაძე ამბობდა, წელ საქართველოში უნდა იდგეს მაკაცის მიუსტები და ძეგლები. დიდი მადლობა. თქვენ უკვე ისეთი იდეა და საქმე შემოგთავაზეთ, რომ ნახევარი საქმე გაკეთებულია, თუ სასყიდლოდ კაცი გააკეთებს მის ბიუსს. გიორგი კიკვაძე არის ეს ქალდაკე. იგივე აი რეზო თაბუკაშვილის ერთად ერთად გვისაუბრია ჩვენ ახლა. დიახ. ოთარ ჭილაძის იდეა რამდენადაც ვიცი და აი ეს საქმე არის ფაშური საქმე. ბიტუბეთეს ეხლა იმ კუთხეს საიდანაც არის დუტუ მეგრელი უპირველესად უნდა გამოიდოს თავი, მაგრამ თბილისაც უნდა გამოიდოს და სხვა ქალაქებმაც. უფრო თბილისმა, უფრო მე ასე მგონია. იგი, დიახ. უფრო თბილისმა უნდა გამოიდოს უპირველესად დედაქალაქმა თავი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. ეს იდეა ბატონო ვანო, მართლაც მადლობა ამისთვის გიზოს, როცა გავაცანი თქვათ რომ ჩვენი ჩანაფიქრი გიზო მაშინათვე გამოეხმაურა ამას და აღნიშნა სწორედაც რომ აი გიორგი კიკვაძე მზად არის მოქანდაკე რომ უსასყიდლოდ შეასრულოს ეს თავისი ასე ვთქვათ ვალი მოიხადოს ქვეყნის წინაშე. აი სამის ველელი გველოდება შემოუშვოთ და განვარდოთ. გისმენთ ეთერში ხართ? შუადღემშვიდობი. გამარჯობათ. დუტუ მეგრელი, დიმიტრი ხოშტარია, ალექსანდრე აბასელი ჩოჩია, კონსტანტინე გამსახურძია, სიმონ ჩიქოვანის სამშობლოს, აბასის წარმომადგენელი, ქეცსიხრი, ამ დიდებული წინაპრების სამუდამოს სასუფევლის წინაშე. ღმერთო, მამული დამილოცე, პერი შემინდე და გამიოცე, ერში სიყვარული ამიცოცხლე, მიეც შემ სამშობლოს ღვა სიცოცხლე, ჩემი საქართველო დამილოცე, ღმერთო დამილოცე, მე პატრა ქართველი ვარ, მეგრელის, დუტუ მეგრელის ქართველობა. დიდი მადლობა, კალბატონო. აი კიდევ ერთი მსმენელია. დიახ. გისმენთ ეთერში ხართ?
გამარჯობათ, მოგესალმებით ბატონო ვანო. მოგესალმებით, დიდ მამულიშვილებს მართლაც, აი, ცრემლის გარეშე ვერ უსმენ. ბატონო ვანო, მე ახლა სარგებლობ შემთხვევით და ბატონ ტარიანთან მინდა ასეთი შეკითხვა. ბათუმში რომ უნდა დაიდგას ახლა მამულიშვილთა ძეგლი, რა ხდება, რატოა შეფერხება და ტუმეგრელის ძეგლი რომ არქლა მთელ საქართველოში რომ უნდა იდგას, ამას თქმა აღარ უნდა, მაგრამ პატრული არ აქვს და თქვენ თუ პატრულებთ, ისევე ჩვენი დახმარებით, უბრალო ხალხის დახმარებით. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა, კიდევ ერთი მსმენელია შემოუშვათ და განაგზავნოთ. გისმენთ ეთერში ხართ? ბატონო დავით, მოგესალმებით. მადლობთ, კარგად გაიხარეთ. იცოცხლეთ. დიდი მადლობა, რომ შემოგვიერთდით. მადლობთ, ბატონო დავით. გამარჯობათ, გამარჯობათ. აი, თქვენი აზრის გვაინტერესებს. თუ მეგრელთან დაკავშირებით, მისი ძეგლი უნდა იყოს თუ არა საქართველოში? კი ბატონო, მოგახსენებთ ახლავე კავაჩერე მანქანა და მომზადეს სასაუბროს. ანუ ისე შეგვიძლია საუბარი. თუ მეგრელის ძეგლი პირდაპირ თქვათ უნდა იყოს საქართველოში და რატომ უნდა იყოს, ამასაც აღჭირდება. ალბათ ჩემი თავობის და არა მარტო ჩემი თავობის ყველა მიცის თუ მეგრელის პიროვნება, ვაწლი დედაენიდან ჯერ ერთი მისი ლექსი და მოთხრობა კინა შეტანილი არის იაკობ გოგებაშვილის დედაენაში და ბუნების კარში, ასე რომ ბავშვობიდან ვეზიარეთ ქართ კახეთი იმერეთი და საქართველო. ცოტა შეაჭარლები დაჩაგრული ვარ, დარვარ. არა, მეორე ვარიანტი არის აჭარა. პირველი ლექსია და მის შემოქმედებას ბავშვობიდან ვეზიარეთ. ბერმე ნუდუმეგრელი იყო საზოგადო მოღვაწე, პუბლიცისტი, დრამატურგი, პოეტი და ბრწყინვალეები ვნება და მწერალი. დიახ. ასე რომ მე ვთვლი და არა მარტო მე, ჩემი კოლეგები ბათუმლები ვთვლით და მთლიანად აჭარა რომ საქართველოს დაამშვენებს ნუდუმეგრელის ძეგლი და უფრო მეტად მოფერება და დაფასება. მით უმეტეს მომავალი თაობის აღზრდა განათლებაში, სამშობლოს სიყვარულში უფრო უკეთესად შეიძლება გამოყენება მისი შემოქმედებისა. დასაგურველია და ამ ლექსით იწყება ყველა ბავშვის აღზრდა და ენის ადგმა, შეიძლება ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ბატონო დავით. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. კიდევ ერთი მსმენელია, გისმენთ ეთერში ხართ? მოგესალმებით ბატონებო, მართლაც ამაყო ხალხი გზანდებით და მოგესალმებით. და რა თქმა უნდა, უნდა იყოს ეს ძეგლი და კიდევ ბევრი ისეთი რაღაც დაგვიმართა ქართველებს, რომელიც არასაკადრისია თუნდაც ის, რომ როგორც წაღან ბატონო ერეკლე ბრძანა, მთელი ამბავი იყო უიარაღოს კონდრეგიო კონდრატე თათარაშვილის სახლ-მუზეუმის შენარჩუნებაზე და საბედნიეროდ თქვენ გონი კარგად დამთავრდა ყველაფერი და ესევე ძალიან ცუდი ამბები დაგვემართა იგივე თუნდაც რო ვთქვათ გენიალური ნიკო ფიროსმანის საფლავი გვაქვს დაკარგული და მოხდა ისე რომ გენიალური იგივე გალაქტიონმა მეოთხე სართულიდან ადმოვახტუნეთ, ასე ვთქვათ, ისე იყო კაცი შევიწროებული და კიდევ ბევრი რამე გიაზ აბესაძეს გიშვეძახით თავი რო დაიწო და ასე შემდეგ. ძალიან ცუდი რამეები გვემართება და ყველაზე დიდი გულის დაწყვეტა აი ამაში მაინტერესებს თქვენაირი კარგი ხალხის აზრი, დამეთანხმებით თუ არა, მოხდა ისე რომ ერისა უკეთესო სამეული რო იყო ზენედინ ზიდანი დაასახელეს არა ფრანგი ალჟირელი კაცი მესამე ადამიანად ჟანა დარკის რა თქმა უნდა შარლ დე გოლის შემდეგ, რომელმაც ფრანგ ხალხს მე საუკუნის ბოლოს უდიდესი სიხარული აღსენა და რა იქნებოდა რომ ჩვენთან როგორც პირველი რა თქმა უნდა დავით აღმაშენებელი, მეორე რა თქმა უნდა როგორც ერის სულიერი მამა ილია ჭავჭავაძე და მესამე დავით ხიფიანი, რომელმაც ქართველ ხალხს აჩუქა დიდი მადლობა. ეგ მაგ თემაზე და ჩვენ შეიძლება სხვა დროს კონდეს საუბარი, იმიტომ რომ ესე რომ ჩამოვთვალოთ სახელოვანი და ღვაწმოსილი და დამსახურებული ხალხი ძალიან შორსწავალს და ეს ცალკე საუბრის თემა დღეს ნუდუმეგრელზე ვსაუბრობთ, მის ღვაწლზე და იმ იდეაზე, რომელიც აგერ ჩვენმა დღევანდელმა სტუმრებმა წამოაყენეს, იყოს თუ არა ნუდუმეგრელის ძეგლი თბილისში და სრულიად საქართველოში. კიდევ არის მსმენელი? აი ბატონო გიგო, თქვენ კიდევ რა? ნუ აქ ძალიან საინტერესოა, ძალიან კარგია. ბატონო ტარიელმა
ბატონო დალია, თუნდაც თქვენ ზანით. ხო, ეხლა საინტერესო რამ არის, რა არის? ეხლა 2011 წლიდან ჩვენ პრაქტიკულად შედეგამდე უნდა მივიდეთ. ესაა ჩემთვის ახლა მთავარი. და ეხლა ესე იგი ჩვენ აქ ამისთვის შევიკრიბეთ, რომ კიდევ აქედან მიუმართო მინდა საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონ გიორგი ალიბეგაშვილს, რომ გულთან ახლოს მიიტანოს საკრებულომ და მერიამ ეს ჩვენი ასე ვთქვათ ინიციატივა და ოთარ ჭილაძის შესანიშნავი იდეა და ჩვენ მერე გადავწყვიტოთ საინიციატივო ჯგუფთან შესაძლებელია შეხვედრა შევხვდებით თქვა და მერე საკრებულო იქნება თუ მერი ალბათ გამოაცხადებს ამის გარშემო ამ ძეგლი რა ფორმის უნდა იყოს ეს ბიუსტი იყოს თქვა რა ფორმის თუმცა აქვე როგორც გიზო თავაძემ ჩვენმა მეგობარმა გააცხადა ბატონ გიორგი კიკვაძეს უკვე ესკიზი აქვს მომზადებული და მე ბატონ ჯაბა სამუშიას გავოცანი ეს ესკიზი გადაუგზავნე იცის თქვა ასე ვთქვა მე ვფიქრობ რომ ეს ესკიზი საინტერესოა იმდენად რამდენადაც ბატონი გიორგი კიკვაძე მზად არის რომ გამზადებულია უკვე ფაქტობრივად გარდა ამისა მინდა ერთი ინფორმაციაც გავუწყოთ რომ მე შევხვდი ბატონ გურამოდიშარიას წერილით ასე ვთქვათ პრემიერ-მინისტრს მიუმართეთ და ბატონმა გურამმა მითხრა მაცნობა მას წინათ რომ დაინტერესდა პრემიერ-მინისტრი ამითი და რაღაც დამატებით ინფორმაცია ჭირდება მას და უკვე რაღაცნაირად იმედი მოგვეცა ყველას რომ მე მგონია რომ ესე იგი შედეგამდე მივა ეს 2011 წლიდან ასე ვთქვათ მოგვიყვანეთ მივიყვანე და ძალიან მე ვფიქრობ რომ გაჭიანურდა ძალიან ეს არის არ არის ძალიან ძვირადღირებული პროექტი. კი, ბევრი პრობლემა დაგროვდა საქართველოსში, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ახლა. ეს არის თუ მართლაც ახლა ეს ის პერიოდი 1901 წელი, როცა უკვე იწყება ილია ჭავჭავაძის კვლელობა და მაშინ იწერება ეს ლექსი. ეს საქართველოს ერთიანობის მართლაც მონუმენტია და სიმბოლოა და ამაზე ისაუბრა ბატონმა ტარიელმა და ახლა თავს არ შეგაწყენთ ეს ლექსი ჩვენ ამონ არის როგორც მტერი ყველაფერს გვიმალავდა ჩვენს ისტორიას გვიმალავდა ასევე ისიც ასე ვთქვათ ორი სტროფი ისწავლებოდა სკოლებში და არა და ეს არის ხუთსტროფიანი ლექსი სადაც შემდგომ რომ ეხლა არ მინდა დრო წაგათვათ მაგრამ შემდგომ რომ გავაგზელოთ ქვეყნის თვალი ეს ქვეყანა ღვთის მშობლისა არის წილი ბევრ მწარე დღეს მოსწრებია და უნახავს ბევრიც ტკბილი ხანთო მტერი აოხრებდა იყო მღრელი ცრემლი ცხარის ბრწყინვალე დროს დასდგომია დრო დავითის და თამარის ანუ ღვთის მშობლის წილხვედრი ქვეყანა რომ ესა გაცხადებული და დრო დავითის და თამარის დროის მონატრება ამ ლექსში ეს გენიალური ლექსია ახლა ჩვენი დრო აი იწურება 3-4 წუთი დაგჭა მაგრამ ორი სამელი გველოდება შემოუშვოთ და განვაგზოთ კიდევ გისმენთ ეთერში ხართ ალო მისმენ გადასვალე ხო დიახ მე მოინერეთიდან გასწავლე 96 წელს კი ბატონო მოკლედ ჩამოგვიყალიბეთ თქვენი მოსაზრება ჩემი მოსაზრება ის არის რომ საქართველოს ძალიან ბევრი სახელოვანი შვილი ყავს და დაგინდა თუგინდა ჩამოაგდეთ დღეს სტარის ნუტერი ვიცხებს სტარის ქეკაიკაცებო დიდი მადლობა დიდი მადლობა არავინ არ არის დავიწყებული კიდევ ერთი მსმენელია გისმენთ ეთერში ხართ გამარჯობა მოგესალმებით რაღაც შევშინდი ახლა მე არ გამოვეკიდოთ უფასოდ ძეგს აუცილებლად კონკურსი უნდა იყოს გამოცხადებული და ლამაზი ძეგლი უნდა დაუდო. რასაკვირველია, გეთანხმებით. ეს უბრალოდ გავაჟღერეთ ეს იდეა, რაც თქვა. უნდა იყოს იმ პედესტალზე. აუცილებლად როგორც ბარათაშვილზე მაგალითად. დიახ, დიდი მადლობა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვა კონკურსი არ იქნება და არ იქნება შერჩევა. რასაკვირველია, სამხატვრო საბჭო არსებობს, ეს სამხატვრო საბჭო გადაწყვეტს, მაგრამ მე ამით იმის თქმა მინდა, რომ ხალხში როგორ არის მონატრება, თქვა იგივე დუტუ მეგრელის და ღირსეული მამულიშვილების, რომ აგერ უსასყიდლოდ კაცმა გააკეთა თავისი ინიციატივით არავის არ უთქვამს. ბატონ დარიელ. ბატონო, მოკლედ ჩვენი გადაცემა ძალიან დინამიურად განვითარდა. ამიტომ ჩვენ ბევრი საფრთხილი გვაქვს კიდევ, მაგრამ შეიძლება სხვა დროს განვახორციელოთ, მაგრამ მე მინდა ერთ რამეს ხაზე გავუსვა. ბატონმა ელგუჯამ ახსენა, რომ წერილით მიმართეთ ჩვენ ზოგადად თხოვეთ ხელისუფლებას. სხვადასხვა ადრეც და ეხლაც. თუ ხელისუფლება ეი ძველი ხელისუფლება ის იყო ადრე, ნუ კარგი ადამიანები იყვნენ, მაგრამ ამ იდეას განვითარება არ მიეცა. ანუ თუ ხელისუფლების ორიენტირი იქნება ის, რაც ეროვნული ორიენტირია ქართული ერისათვის, მე არ მგონია რომ წინ დაუდგეს ამ იდეას რაიმე. შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ბატონი ირაკლი ხელისუფლება ზოგადად ეხლა მაინც შეძლებს
ქართელი ერის ნების აღსრულებას. თქვენ ხედავთ, რომ სამეგრელოდან, აჭარიდან, იმერეთიდან, კახეთიდან ყველა ერთიანი ვართ, რომ ჩვენ თბილისში დედაქალაქში დავდგათ ორიენტირებული თბილისიდან, თბილისიდან და მე აბაშა მზადარის ამისთვის. ეგანაც ხაზი გავუსვი, რომ უნდა დაედგათ ქუჯის ძეგლი თბილისში. Да, ეს უნდა, ესაც უნდა განხორციელდეს მომავალში მაინც. მე მე და ერთამას კიდევ ერთამაზე მიგანიშნოთ, რომ ეს ლექსი დაწერილია შესანიშნავი ქართულით და მე ამან გამახსენა ანტონ ჭყონდიდელის, იგივე სხვა ჭყონდიდელების დიდი ღვაწლი ერთიანი ქართული სალიტერატურო ენის ხანების ისტორიაში. მე აქ მე და ხაზი გავუსვა, რომ თანამედროვე სალიტერატურო ქართული ეფუძნება ძველ საეკლესიო ენას, ხოლო ძველი საეკლესიო ენა ეფუძნება წინარე აი საერთო ქართულ ენას და არა ან ქართულს ან კახურს, ანუ ეროვნული ენა იყო ქართველების სალიტერატურო ენა, საეკლესიო ენა. ეს ეკლესია აერთიანებდა მთელ ქართველ ერს, სწორედ ამ ენაზე დაწერა დუტურ ეგრელმა ეს საოცარი ლექსი, როგორც ერთიანობის სიმბოლო. ანუ ერთი ციტატა განიხილება, რომ უკვე აღარ გვაქვს დრო, უკვე ჩვენ აუცილებლად უნდა შევხვდეთ კიდე ამ თემას დაკავშირებით სხვა დროსაც. ძვირფასო რადიოსეულმა ამოიწურა ჩვენთვის გაკუთვნილი დრო, ვიდრე დაკავშირებით შეგახსენებთ, რომ დღევანდელი გადაცემა მიეძღვნა ქართველი მწერლის და საზოგადო მოღვაწის დუტურ ეგრელის ხსოვნას. სტუდიაში უმრავლესად ბრძანდებოდნენ პოეტები ელგუჯე მარღია, ერეკლე საღლიანი და პროფესორი ტარიელ ფუტკარაძე, რომელთაც თქვენი სახელი ალბათ უკეთესია შემოგზანებისა და საინტერესო საუბრისათვის. გადაცემას უძღვებოდი პროგრამის ავტორი ივანე ჯაფარიძე, სერვისორპულთან თეა ბიჭაშვილი მუშაობდა. დღევანდელი გადაცემის განმეორებით მოსმენა შეგიძლიათ ხვალ კვირა 19:00-ზე დათუცე ინტერნეტში კი საიტზე radio1.lg ჩვენი საგანძური გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე კარგ გამზადებოდი. Студия.